Çünkü kahbet pakadı bir sojaksi, da mati tamashes loto moiges jackpoti 8 milyon lari. Da modi takla, nahot isini rokorari ya nam moke biz çemdek rokori pop hepiyan. Reto margu ben karabs. Romeli kar. Kamer cevap. Televizyondan gaz uçuyor tu şeyizleba. İnkasatörü bir gorek asa modi şey modi şey modi şey modi. Komutan asar bakın. Komutan. İnkasatörü bir gorek asa deniz kasa da fuslar mıydı da. Davdan itra davdan. Davdan davdan რაღაც რომ ცოდნოდა რომ მოდიოდით ან სუფს გავაცხერლებდი ან წიწიბურას მოხარშავდი ან რაღაც მოდი პურზე ჩავალ მოდი და ამოვიდან პურზე ჩანი ჩანი პური პური მოიტანე პურები როგორ ისა რაკენი ცი შავი პური არ წამოიღო აბა თეთრი პური წამოიგე თეთრი თუ кейფია кейფი იყო აბა ვიცეს თავს არა ნიში ხო შეჭამ არა დიდი მაგა არა არა არ უნდა არა თუ შეიძლება და დაჭიქდა კი ბატონო სხვა რაღაცებიც მაშინ რაღაც ეხა გამოვალა მოდი დავიწყოთ ხო ჩაწერა? კი ბატონო, დიახ დავიწყოთ. ესე იგი, ალბათ ძალიან ბედნიერები ხართ და ძალიან დიდი სიხარული სუფევს თქვენს ოჯახში, რადგან ესეთი ამხლა ჯეკპოტი მოიგეთ და ალბათ ეს ადამიანი თქვენი ოჯახის წევრია და მასაც ძალიან უხარია ალბათ. არა გენაცვალე, ეს ლოტოს გათამაშების წარმომადგენელია და რაც ჯეკპოტი მოგვიტანი მის მერე ასე არის და არ ვიცი რაჭის. რაცეთ ახლა მოგიგეთ იმის მერე ასე არის. ასე უხარია, ესე გამოხატავს. სხვათაშორის მინდა ვთქვა რომ ესე იგი ეს 4 მილიონი ხო მოვიგეთ, არა 4 მილიონი და ერთი რაღაც თხოვეთ ჩვენ ამ წარმომადგენელსო, ორი ასლარიანი იყო ცოტა დაკუჭული და ყური ქონდა მოხეული. კუდები ეს მოხეული ქონდა, გამოგიცვლით რომ ამან გითხრა, ხო მაინც ხო იცი ხა. მაინც გულიც გულიც ხდება. ხო გამოგიცვლით. კი გამოიცანო, ფული იყო აღარ არის. აი, მომზადით, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ აი ესე კარგად მოგეკეთეთ. დიზაინ, დიდი მადლობა. არაჩეულებრივი პიროვნებაა, სხვათაშორის, არაჩეულებრივი ადამიანია. 4 მილიონია ესე გადმოგცა. ძალიან საინტერესოა, ესე იგი, ამ ხელა თანხის მოგების შემდეგ, აი, როგორ შეიცვალა თქვენი ცხოვრება და აი, მაგალითად, რაში დახარჯავთ ამ თანხას? ხო, რაში დავხარჯავ, გენაცვალე და მე ვიტყვი ჯერ. აი, ჯერ შევთქვი მაშინ. ესე იგი, ჩემი ბავშვების ოცნება იყო და ეხლა ავიხდენ ამ ოცნებას. მინდოდა, ყოველთვის მინდოდა და ეხლა ვიყიდი ქიშმიშიანი ხაჭო. აი ქიშმიშიანი ხაჭო მინდა, აი ქიშმიში ნაჭამი მაქვს ალბათ. და ხაჭოც ნაჭამი მაქვს ალბათ, მაგრამ აი ერთად ამ ნაჭამი უნდა გავაკეთო. ქიშმიშიანი აუცილებლად გაგასინჯებ ჩემთან. ძალიან დიდი თანხა და ნუ დარჩენილ თანხას რა საპირებთ, აი რა გეგმები გაქვს? აა დარჩენილ თანხას გენაცვალე 12% საგადასახადოს მია. ანუ მოგებიდა 12% საგადასახადოს მია. იქაც ერთი 10% ჯანდაცვას უნდა. ერთი 5% სტაბილურობას და ეკონომიკურ აღმასრულებელ ასულა გადაარჩა. და აი ხომ არაპირებთ რომ მაგალითად აი გაჭირვებულებს დაეხმაროთ ან გაჭირვებულებს? კი კი დაეხმარე, ეს სხვა გახსენებია, მაგრამ დაეხმარებით მაინც. დაეხმარებით. გაჭირვებულებს და კი გაჭირვებულებს დაეხმარებით რა თქმა უნდა. მაშინ მოგცემ ჩემი ნომერს, ანგარიშის ნომერს და იქნებ ჩაიწეროთ და რამენადაც დაგეხმაროთ. თქვენი რომელი ის არის არხი? კავკასია. კავკასია. დაეხმარებით მაშინ. დიდი მადლობა. მაშინ დაეხმარებით, პრობლემა არ არის. მირთით რა ვერა. მადლობთ, ნუ შეწუხდებით და აი როგორი გრძნობა, როდესაც აი ამ ხელა თანხას მოიგებთ. 4 მილიონი ლარი საკმაოდ დიდი თანხაა. აა 4 მაგრამ 10 ცენტი მინდა გითხრათ, ეს მილიონი რო არის, მილიონი ჟღერს, თორე 4 რა არის. არაფერი არ არის 4. ერთ ორთან 4 არაფერი არ არის მინდა გითხრათ. არაფერი ისეთ არის, მილიონი ჟღერს, კი ბატონო. ხალხს გონია რაღაცა თორე. ხო, ხალხს გონია, თორე ფენეჩები თავილ ამაზე მასალა. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ამ ფულს, ბევრ ფულს და დიდ ფულს ამნეზია ცოდნია. ხო, აი რაღაცა ცოდნია, ამნეზია ცოდნია, აი გუში მაგათა ჩემი ბიძაშვილი იყო მოსული ჩემთან და 100 ლარი ხوار გექნებაო. კი ვერ ვიცანი. ვერ ვიცანი რომელი ხარ, ვერ ვიცანი. აი ესეთი რაღაცა ხო გიქვი. აი ქუჩაში მივდივარ, ვაიმე გილოცავ, როგორ ახარ მეზობლები? ვერ ვცნობ, ვერ არის. ვერა, ვერ. აი ესე ტელეფონა თავისი დამოიშალეს ნათესაობას უყველა რაღაცა ხოდია. ამიმას. აი, საღოთები ჩანდი ამოიტანე კაცო. აი, ერთი წუთი. ნუ შეწუხდებით. აი, შეგიძლიათ გამოიტანე. დიდი მადლობა, მოგიწყენდა. კი, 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 აი, მაინც. მოსი, არა, პრობლემა. მინ არის? გაიგე, სული მოვიგე, ხო? აი, მაგათ. მე გავაღებ, მოიცადე ჯერ. გააღეთ ხოთ. მინ არის?
მეზობელი ვარ, კაცო. მეზობელი ვარო. რომელი? ვინ მეზობელი? მეზობელი, მეზობელი. რომელი? იგი რა ქვია იმას, ნიკა. მოდი, მოდი, კაცო, მეზობელი ყაფილავე. მოდი, ნიკა, მოდი. აი ესე აქცი. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. გილოცავს. აი ხარ, გენაცალი, მომდანი, მომდანი, გამზადე. ისე გამეყარდა. ფარდები რაღაც. ველო, მოიგეთ ეს 4 მილიონი რაღაცამდენი 1000. გაგძალე, რამე არ ვიძინია. ისე გაგიხარ. არ ვიძინია, ერთი წუთი თვალი არ მომიგუჭას, არ ვიცი სიყარულისგან იყო, ამდენი ემოციისგან იყო თუ შურისგან იყო. რამე ვერ მოგუჭე თვალი, ვერენაირეს. აი, ვისაც არ გაუხარდა თქვენი მოგება, ვისაც ეს თქვენი გული გასკდომოდეს აკავე. ხო. აი, დაგები მოგაწერი. რომელი? დავხარჯეთ რა თქმა უნდა. და გაატარე. ცოტა ადრე როგორ გქო? ცოტა შემისი. ой, მე თქვენ უნდა მამათულემო ეგო 4 მილიონი კრიჟული. რაღაც ვაპარავ. მასეთები იყავით, სულ თქვენ. გაგინა, კაცო, რა. მასეთები იქნება. მოსულები არ ერჩებდა ვიდეოს. 4 მილიონი მოგებული და 100-ზე ზღულება. 4 მილიონი და ლიფტის ფულს არ დებთ, დოლარს. გამძარდი ხა შენახე. და გადაიღო ერთ ძალა. გამძარდი რა ვარია. თქვენ მიყობინ ხართ, თქვენ დიახაც 4 მილიონი მოიგეთ, დიახაც მოიგეთ. მაგაზე მეტი არ შემოვიდა თქვენ ოჯახში, ამ თვეში რამე არა მოგვარდა. არა, ვიცი. ვიდანდი გენაცვალე რა. აბანები დავიგი. გოდი შეხდი ხალბატონა ეს ჩვენი მეზობელი არის და აი ესე უყარვართ მეზობლებს გიждებიან ჩვენი გიძ. განაგი იცით რისი თქმა მინდოდა. ეს ფულის მოგება, ამდენი ფული ძალიან კარგია, მაგრამ რაღაცა სინი აქვს, ხა თავისი უარყოფითი მხარეებიც აქვს. ფულს უარყოფითი მხარეები აქვს ანუ? აქვს კიდე ფულს. აი რა მაგალითად? მაგალითად აი ეს სახლი ჩვენი ბინა არის სამოთახიანი. და ერთი ოთახი გამიუქმთა ფაქტიურად. აი ხავ ცხოვრობთ ასე სივიწროეში ორ ოთახიანში, იმიტომ რომ ეს ერთი ოთახი გაუქმებულია, ვერ შედიხარ. ფულია, ვერ შედიხარ. აი ესეთ გაჭირებაში ხავ. აა ესე გვიჭირს. აი ესეთ გაჭირებაში სივიწროეში. სამ ოთახი ცხეს გააჭერ, გამოაჭერნები და ეხლა ეს თუ მიიყვან, მოიყვან ასე. აი იქით მანქანა მიყენი, აივლიდან კი ვერ ვიხედები. ვერ ვიხედები ეს ოთახი დაკეტილია, ვერ შევდივარ. სულ ფულით არის ეს. ეს ვინ არის? ეს ვიღა არის, კაცო რა. რა უკვე გადის ესეთ ერთში თუ რა არის? ეს გაჭერა. მიდი. რომელი ხარ? მე რა ხდები? გამარჯობა. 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 შეიძლება. მოგძანდით. მოგძანდით. ტელევიზიიდან ბრძანდებით. აა, თქვენი თანამშრომელია ეს? არა, არა. ტელევიზიიდან არა, მაგრამ გილოცავს პირველ რიგში გამარჯვებას, რომ ეს თანხა მოიგეთ. მადლობა. წარმატებები სულს ისლა. კი, მაგრამ თქვენ იმბრძანდებით. ახლა დაგიხსნით რაშია საქმე. დიახ. ძალიან გაგვიხარდა თქვენი გამარჯვება, მოგება, რომ ეს ამ ხელა თანხა მოიგეთ და ვიცით რომ ძალიან კარგი ადამიანები ხართ, კეთილი და ბევრს დაეხმარეთ და მეც ამიტომ მოვედი რომ გისმენთ, გისმენთ. ხო, იქნებ რაღაცნაირად ცოტა თანხა გადა რაღაცნაირად დავეხმაროთ. ვის უნდა დავეხმაროთ? გურული ციყვების დაცვის ფონდი. არა გერაცვალე, მე რაჭველი ვარ და ჩემი მეუღლე იმერელია. იმერელი, ხო, არანაირი შეხება არ მაქვს ფურიასთან. გურული ციყვები, არა, ციყვები. არა გერაცვალე, არა. შეგეშალათ მისამართი, არა. თქვენ რაჭო, რაჭაში წავს, რამდენიმე ციყვი და იმათულა. იმას მე მივხედავ. რაჭელ ციყვებს შეიძლება. მე მივხედავ იმას ვიცნობ. არა, პრობლემა. ა ბებერი ცხრების დაცვის ფონდი. ბებერი ცხრები არიან უკიდურეს მდგომარეა საშინაო მდგომარეობაში. ბებერს მღავენ და არაფერი არ გამა. რა ბებერი ცხრების? ბებერი ცხრების აფერისტია. მე მგონი აფერისტია. იქნება ბებერი ცხრები. არა ბატონო, მიგზავნე. არა, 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 რა ბებერი ცხრები? ტელევიზია მოსული ჩვენთან და განა ჩაწერო მიგზავნე. აჰა, კოჭრი თაგვები? კოჭრი თაგვები. კოჭრი თაგვებს დავეხმარო. თაგვები არ არა, არა. შემცირებაში მოყოლილი კენგურუები.
რომლებიც ბედის ანაბარა არიან დარჩენილი. იცით რა, ჩვენ ცხოველთა ფონდებს მოდი პირდაპირ გეტყვით, ვერ დავეხმარებით. არ გვაქვს ამდენი ფული უბრალოდ ფიზიკურად. აა, ცხოველებს ცხოველებს არ. ცხოველებს ვერა, ვერა. მაშინ თუ ნახეთ რა საოცრება, საშინელება მოხდა თქვენმა ტელევიზიამაც გააშუქა, აი ბრაზილიაში რა ხეთ რა მოხდა? ბრაზილიაში საშინელება მიწისძვრა, ესეთი სტიქიური მოვლენა და გამბედულება და რო დავეხმაროთ აი მართლა, იქ ბრაზილიელებს. არა, ბრაზილიელებს ტელესოფლიო ეხმარება. აი ქართველებს რო დავეხმაროთ, ვინც უყურეს ამ ყველაფერს ტელევიზორში და განიცადეს და ასე განიცდიან და დათვლულებიან რომ ეს რა ნახეს და სულ 2000 მაკაცმა ნახა მეტმა კი არა, 4000 500 ლარი ეყოფა. გადაიწყოს არა, საჭირო მეტი და აფერისტები ვიღაცა ეხა, აფერისტი არა, ფელმოქმედი. რა ფელმოქმედი აფერისტები? აფერისტება ქველმოქმედება. სანამ ეხლა კოჭი თაგუნი დადის, მაგრამ გავზანდი არ მეუბნები. შემთხვევაში ერთი ვარიანტია, მაგრამ მაინც რა არის? არა, არა. იქნება მაგასთან. გავზანდი რა თქვა აფერისტები? გავზანდი აქ რა. უკაცრავად რა, აქ ძალიან თქვენი. კოჭი თაგუნები მალე ეხა თუ არ გახვალ აქ რა. გავზანდი აქ რა. კარგად. გავზანდი გავშკათ რა, გააკეთე. გავზანდი გასაიქი. რამდენი გაგარეული მაქვს? ისე უხერხულად ვარ ყველთან რაღაცა. უკაცრავად რა ყველაფერი. ისეთ ხალხი შემოვიდა, როგორც არ ველოდით. ვაიმე! ვაიმე ფული უნდა ეთქვა. ვაიმე მიხდები. როგორ შეიძლება ფული გინდა და შეა? რამდენი გინდა? რამდენი გინდა? აბა რა გინდა? რა გინდა? აბა რა გინდა? ვაიმე, ვაიმე. ელევიზია ჩვენ თამასულიდან. დაჭიკიდა. ფული მაქვს 4000 ფული. ფული ფული არ მიდა. აბა რა გინდა? ფული არ მიდა. აბა რა გინდა? გაიძრე. აგინდა. აი ეს. ბილეთი შემისცენ. ბილეთი შემისცენ ციფრები. ვაიმე დედა. ეხლავე. რა ნომრები ჩავწერო? მე კი არა შეგადგინე ჩადე. რა ცუდი ანალვა ბატონო. ჯეკპატი რომ მოიგოთ? ვაიმე არ მიდა არა. აბა და შემოსი არ მომკლა. აი გაიძრე. არ მომკლა. არ მომკლა. რამე რომ მიირთვათ? ვაიმე დედა. აი აი გადაიღეთ ეს თქვენ ყველაფერი? ჩამიწერეთ კასეტაზე მერე რა და მომე. მერე გადაიღეთ რა კასეტაზე. ხო მე უკაცრავად. დავასრულოთ საუბარი. დავასრულოთ. კითხვა დამრჩა მინდა დაგისვათ რომ აი როგორი განცდა იყო, როდესაც აი მოიგეთ ეს თანხა და აი თუ ის რა გიხსნით? ძია ხაი თუ შეგიძლიათ რა ამბობ? აი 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 სიხარული თქვათ რომ წერი ახხადეთ, წერი ახხადეთ ძია ხაი. აი თუ შეგიძლიათ რა პატარა სცენა გვაჩვენოთ, აი როგორ უყურებთ და აი როგორ მოიგეთ თუ შეგიძლიათ. და ჩვენი რეაქცია. აა ჩვენი ანტელ მაყურ კი ბატონო, აი მაყურებლის თქვათ აი აქ არის პრობლემა. რა ციფრია? 12. 12, ვაიმე 12. ჩაწერე 12. არის კარგი 12. 31-ია. 31. გვაქვს 31. ორი დაეთხა. ორი, ორი. ორი, ორი, კი ბატონო, ორი ჩავწერე. 17, 17, 17. ჩავწერე, ჩავწერე. აი, ეხლა თუ ამოვიდა. აი, ბოლო რომ ამოვიდა. ეხლა თუ ამოვიდა, ხუთიანი გავგიჟდები. ხუთიანი. ხუთიანი. ვაიმე! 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 მე მომიგე შეცადო და რომ მე მომიგე შენ ამოიგე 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 შენ ამოიგე